ამაში ნუც არის და დაანონსა რომ მთელი ღამე მიეკავდა ტელეგრამიდან ვინიქნება ეს ადამიანი და მოდი მისაწვით ეს საშუალებრივი წარადგინე არაჩვეულებრივი მე კაცი მოგეთანდო ჩვენ ვიდრე დაიწყეთ ეს საქმეობა ახალგაზრდა ხო მიქრება ეს მასალაა ტრანსფორმული ჯგუფი თემბული უშუალოდ ჩვენი პროექტის საერთო თემჩიკო პერიფერიაში საქართველოში ანუ გადავწყვეტეთ ქრისტიანში წარმოაჩინოთ კვადრატები არა მარტო სოლისტები კვადრატები დუეტები ტრიოები ეს ფინანსი და სწორედ ამიტომ შეიძლება წარმოიდგინოთ ძალიან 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 ხაპატი ადამიანი ძალიან მაგალითი პროფესიონალი აი ეს იყოს მამალა ესე იგი პატონი ამილანე დიდი რომელიც იყო ცნობილი ანსამბლი ფილოსი ლოკერბანის ჩამწერი და სიმერეთა ტოლატონია ახალგაზრდა ისურა ანუ ჩვენ ძალიან ღელავს მაგალითად იმიტომ რომ ამ ადამიანს ყოველ არეპარება არაფერი ამიტომ ბავშვებიც მომდევდნენ მე ვიცით ჩვენი რედაქცია ძალიან მომდევნოს და შეიძლება რაღაც ხარჯები გავუპაროთ შეიძლება ვიზუალთან შეიძლება ფასთან დაკავშირებით მაგრამ გავატიეთ ეს ყველაფერი დაიწყება და მე ჯერა როგორც აქედან ძალიან ბევრმა სოლის მაინდა ფეხი ამინდა პროექტი და მე დაწოლებული ვარ იმაზე ძალიან ბევრი აი ესეთი პარაქტიკული თვიდან აღებული ამ პარტნიორია რომელიღაც კოლექტივი წავატი არამედ ხარვეზე აღიქმება მოსა ბავშვები ნერვები შენ არ იძლევა რომ მე არ ვიძლევა ჩვენ ძალიან ყუეჩი ვიზებო